613 ადამიანი, საიდანაც 63 იყო ბავშვი, 106 ქალი, მათგან 70 მოხუცი. სრულად განადგურდა რვა ოჯახი. განსაკუთრებული სისასტიკით მოკლეს 56 ადამიანი. და სახლი ჩერდა 487 და ტყვედ ჩავარდა 1275 ადამიანი, მოგვიანებით კი გაათავისუფლეს 1165 მძევალი, 150 ადამიანის კვალი კი სრულად დაიკარგა. Meşədə qaçardım. 3 gündür qarın içində qaldım. ცივ ზამთარში თოვლი სისხლით იყო მორწყული. 1992 წლის 25-26 თებერვლის ღამეს რუსეთ-სომხეთის გაერთიანებული შეიარაღებული ძალები თავს დაესხნენ აზერბაიჯანის ქალაქ ხოჯალოს, რომელიც ისტორიაში ხოჯალოს გენოციდის სახელით შევიდა. მიუხედავად მრავალი ტრაგედიისა, რომელიც აზერბაიჯანის მოსახლეობას თავს დაატყდა სომხური შეიარაღებული ძალების მხრიდან, ყველაზე სასტიკად მაინც ხოჯალოს გენოციდი ითვლება. ეს არის ყველა საერთაშორისო სამართლებრივი ნორმის დარღვევით ჩადენილი ტრაგედია, რომელიც არა მხოლოდ აზერბაიჯანელი ხალხის, არამედ კაცობრიობისა და საერთაშორისო მშვიდობის წინააღმდეგ იყო მიმართული. 1992 წლის 26 თებერვალი. სწორედ 33 წელი გავიდა ხოჯალოს იმ მძიმე ტრაგედიიდან, რომელმაც მთელი ქვეყანა მოიცვა. ხოჯალო და ყარაბაღის სხვა ქალაქები, რომლებიც 28 წლის მანძილზე ოკუპირებული იყო სომხეთის მიერ, დღეს უკვე სრულად გათავისუფლებულია. ხოჯალოელები დიდი სიამაყით დაბრუნდნენ საკუთარ სახლებში და თავისუფლად ცხოვრობენ თავიანთ სამშობლოში.